როგორ აიხსნება ბიძინა ივანიშვილის პოსტიდან შესაძლო წასვლა მის მიერ ინიცირებული საინვესტიციო ფონდების საქმიანობაზე. საინვესტიციო სააგენტოს ხელმძღვანელი ტევესამთან აცხადებს, რომ ბიძინა ივანიშვილის თანამდებობიდან გადადგომა თანაინვესტირების ფონდის საქმიანობას საფრთხეს ვერ შეუქმნის. მიზეზად კი ის ფაქტი სახელდება, რომ პრემიერი საკუთარი კაპიტალით ფონდში უკვე მონაწილეობს და ეს საერთაშორისო ინვესტორებისათვის საკმარისი გარანტიაა. ამ ეტაპზე არის ჩემი ინფორმაციით 6 მილიარდამდე არის უკვე მობილიზებული ეს აქედან ყველაზე მსხვილი ინვესტორები არიან რაკი ჯგუფი არის, დაბი ჯგუფი არის, რაკი არის, დაბი ჯგუფი არის, არიან სოკარი არის, პრემიერ მინისტრი რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი უკვე როგორც ფიზიკური პირი პრემიერ მინისტრის მონაწილეობა ამ ფონდში მნიშვნელოვანი იყო იმ ნაწილით რომ პრემიერ მინისტრი არის სოფლიოში ერთ-ერთი წარმატებული ბიზნესმენი და არა მარტო მხოლოდ იმიტომ რომ პრემიერ მინისტრი არის ამჟამად პრემიერის პოსტიდან წასვლაზე ვრცელ კომენტარს არაკეთებს საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი, თუმცა განმარტავს, რომ საპარტნიორო ფონდის ბაზაზე სუვერენული ფონდის ჩამოყალიბების პროცესი დაგეგმილის მიხედვით მიმდინარეობს და კანონ პროექტი მთავრობას სექტემბერში გადაეგზავნება. სუვერენულ ფონდთან დაკავშირებით კანონ პროექტს ჩვენ ამ კანონ პროექტს ამზადეთ, პრაქტიკულად დამთავრებული იყო, ამისთვის შექმნილი იყო სპეციალური სახელმწიფო სამუშაო ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობდა ფინანსთა მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, სავალუტო და მსოფლიო ბანკის წარმომადგენელი, სავალუტო ფონდის მსოფლიო ბანკის წარმომადგენელი, საპარტნიორო ფონდის წარმომადგენლები, ავირჩიეთ საერთაშორისო კომპანია იურიდიული გამოცდილებით, რომელსაც აქვს ამ მიმართულებით მუშაობის დიდი გამოცდილება. მოამზადეს კანონ პროექტი, პრაქტიკულად აპრობირებულია საქართველოს სინამდვილესთან და ვფიქრობთ, რომ სექტემბრის თვეში ამ კანონ პროექტს წარუდგენთ მთავრობას, ხოლო შემდეგ გადაეგზავნება პარლამენტს.